მოგესალმებით, მე ვარ ჯივესინს ადმინისტრატორი და ამ ვიდეოში მოგახსენებთ თელეტებს შორის კონკურსის პრიზებს. პირველ რიგში საიტზე უნდა მოგროვდეს 10 საიტი, რადგან დაიწყოს კონკურსი. მაგალითად, ეხლა მე მაგალითად ავიღებ ამ მულტფილმს. და დავწეროთ და ჩვენ საიტი ესე უნდა დავწეროთ. პირველ რიგში უნდა დავწეროთ ჩვენი Skype-ი, მაგალითად ესე. მე ეხლა საიტის სახელი მაქვს Skype-ად და თქვენ რაც ხართ, კი არა და უკაცრავად რაც გაქვთ, ის უნდა დაწეროთ. და ქვემოთ კი ვწერთ საიტს, მაგალითად ესე. და ჯიბეს in და დამატებას დავაწვევით და დაემატება. ეხლა მე თქვენ მოგახსენებთ პრიზებს. პირველ ადგილზე გასულ საიტს გადაეცემა VIP რეკლამის ადგილი აი ეს, არა, თუ გინდათ აი ამას, თუ გინდათ კიდევ აი ამას. რომელსაც გინდათ პირველ ადგილზე გასული. მეორე ადგილზე გადაეცემა აი აქ, აი ესე ჩამოწერენ, ექნება თავისი საიტის ბანერი. მესამე ადგილზე გასულს კი აი აქ თავისი, ერთი წუთით, თავისი ბანერი. ამით ეს ვიდეო დასრულდა და ძალიან გთხოვთ რომ შემოხვიდეთ და დარეგისტრირდეთ და დადოთ კინოები.